ხუთი დღე და 10 განსხვავებული დაცული ტერიტორია. საქართველოს, ჩინეთის მედია საშუალებებისა და ტურისტული კომპანიების წარმომადგენლები ესტუმრნენ. სიმწვანე, ჩანჩქერები, თეთრი კლდეები და მდინარეები. საქართველოს ტურისტულ რუკაზე ქალაქ მარტვილის ცენტრიდან 8 კილომეტრით დაშორებული კანიონი არც ისე დიდი ხნის წინ გამოჩნდა. ამჯერად მარტვილის კანიონსა და ეროვნულ პარკს ჩინეთის მედია საშუალებებისა და ტურისტული კომპანიების წარმომადგენლები ესტუმრნენ. ვარ საქართველოში, ამ მოკლე დროში ბევრი ლამაზი ადგილი ვნახე, გაოცებული დავრჩი. დღეს მარტვილის კანიონს ვესტუმრეთ და აღფრთოვანებული ვარ აქაური გამორჩეული ბუნებით. აღნიშნული ვიზიტის მთავარი მიზანი არის გავაცნოთ ის უნიკალური ბიომრავალფეროვნება და ასევე ტურისტული, ეკოტურისტული სერვისები ჩინელებს, რაც ჩვენ გვაქვს ჩვენ სტატუს ტერიტორიებზე და საბოლოო ჯამში გსურს რომ მოახდინოთ პოპულარიზაცია ჩინურენოვან ბაზარზე დასულ ტერიტორიებზე. 记得点赞关注哦。